საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ჩვენი განსახილველი თემაა კვადრატული ფესვი და კუბური ფესვი. იმისათვის, რომ უკეთ ჩავწუდოთ კვადრატული ფესვის არსს, საუბარი დავიწყოთ ორი მარტივი ამოცანის განხილვით. ამოცანა პირველი. კვადრატის გვერდი 6 სანტიმეტრია, ვიპოვოთ მისი ფართობი. Ну, რა თქმა უნდა, ამ ამოცანის ამოხსნა არ გაგიჭირდებათ. მოგეხსენებათ, რომ კვადრატის ფართობი ეს არის მისი გვერდის კვადრატის ტოლი. შესაბამისად, ფართობი ტოლი არის 6-ის კვადრატის და 36-მდე კვადრატული სანტიმეტრი იქნება კვადრატის ფართობი. ახლა განვიხილოთ ამის საპირისპირო ამოცანა, მეორე ამოცანა, სადაც კვადრატის ფართობი არის 59 კვადრატული სანტიმეტრი და გვთხოვენ კვადრატის გვერდის გაგებას. რადგანაც ფართობი ტოლი არის გვერდის კვადრატის, თუ გვერდს x-ით აღნიშნავთ, ეს ტოლი არის x კვადრატის და მაშინ x კვადრატი ტოლი გამოდის 59-ის. ამოცანის არსიდან გამომდინარე, ჩვენ გვევალება ისეთი დადებითი რიცხვი მოვძებნოთ, რომლის კვადრატიც 59-ს წარმოადგენს და თქვენ არ გაგიჭირდებათ ამ შემთხვევაში x-ის მოძებნა, x-ი რა თქმა უნდა არის 7-ის ტოლი. თუმცა არსებობს კიდევ ერთი რიცხვი, რომლის კვადრატიც ასევე 59-ის ტოლია, ეს არის 7-ის მოპირდაპირე რიცხვი x-ი უდრის -7-ს. აი სწორედ ამ ამოცანაზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია უკვე შემოვიტანოთ რაიმე არიცხვიდან კვადრატული ფესვის ცნება. არიცხვიდან კვადრატული ფესვი ეწოდება რიცხვს, რომლის კვადრატიც არის 100 ტოლი. მაგალითად, იგივე 59-დან კვადრატულ ფესვებად ითვლება როგორც 7, ისე -7, რადგანაც 7-ის კვადრატიც 59-ის ტოლია და -7-ის კვადრატიც 59-ის ტოლია. ასევე შემოვიტანოთ არითმეტიკული კვადრატული ფესვის ცნება. არაუარყოფითი არიცხვიდან არითმეტიკული კვადრატული ფესვი ეწოდება არაუარყოფით კვადრატულ ფესვს. ესე იგი, როგორც ჩვენ ვთქვით, კვადრატული ფესვი რაიმე დადებითი რიცხვიდან ორი არსებობს, როგორც დადებითი, ისევე უარყოფითი, მაგრამ ხაზე გაუსვათ იმ ფაქტს, რომ მათგან არითმეტიკული კვადრატული ფესვი ეწოდება მხოლოდ არაუარყოფით კვადრატულ ფესვს. არითმეტიკული კვადრატული ფესვის ჩასაწერად ასეთი ნიშანი, ასეთი სიმბოლო გამოიყენება. მაგალითად, არითმეტიკული კვადრატული ფესვი 121-დან ტოლი არის 11-ის, არითმეტიკული კვადრატული ფესვი 0-დან არის 0-ის ტოლი, ხოლო არითმეტიკული კვადრატული ფესვი 0.16-დან 0.4-ის ტოლია. თუ ადადებითია, ადან როგორც უკვე აღვნიშნეთ, ორი კვადრატული ფესვი არსებობს. ეს არის არითმეტიკული კვადრატული ფესვი ადან და მისი მოპირდაპირე მინუსით აღებული არითმეტიკული კვადრატული ფესვი ადან. მაგალითად, 169-დან კვადრატულ ფესვებს წარმოადგენს არითმეტიკული კვადრატული ფესვი 169-დან, ანუ 13, და მინუსით აღებული არითმეტიკული კვადრატული ფესვი 169-დან, რაც ტოლი არის -13-ის. ცოტაოდენი რამ ფესვის წარმოშობის ისტორიიდან. მათემატიკა, როგორც მეცნიერება, ჯერ კიდევ ძველ საბერძნეთში ჩამოყალიბდა, ეს დაახლოებით მე-5-მე-3 საუკუნეების განეკუთვნება ძველ წელთ აღრიცხვით. და შესაბამისად, მრავალი ტერმინი შემოტანა მათემატიკაში უკავშირდება ძველ ბერძნებს და ასევე სიმბოლოების შემოღებაც. ტერმინი ფესვის პოვნა ძველ საბერძნეთში არ გამოიყენებოდა, როგორც ასეთი, და ამ ტერმინს ანაცვლებდნენ ბერძნები ასეთი გამონათქვამით: კვადრატის ფართობის მიხედვით ვიპოვოთ გვერდი. ეს ნიშნავდა იგივე, რა თქმა უნდა, ფესვის პოვნას. ლათინურად სიტყვები გვერდი, ფესვი, ეს ერთი და იგივე სიტყვით აღინიშნებოდა: radix, საიდანაც მოგვიანებით წარმოვიდა ტერმინი radicali და ამ ნიშანს დღესაც radicalis ნიშანს უწოდებთ, ანუ სხვანაირად ფესვის ნიშანს. თვით სიმბოლო ამ radicalisა განეკუთვნება ვენაში მცხოვრებ მათემატიკის მასწავლებელს, გვარად რუდოლფს, რომელმაც 1825 წლიდან თავიდან ასეთი ნიშანი შემოიტანა, ხოლო მოგვიანებით ცნობილმა მათემატიკოსმა რენე დეკარტმა ეს ნიშანი ასეთ ნიშნად გარდაქმნა, ასეთ სიმბოლოდ დაამკვიდრა მათემატიკაში და მას დღეს ყველანი უწოდებთ radicalis ნიშანს, რომელიც დაკავშირებული არის
ფესვის ამოღებასთან, რა თქმა უნდა. განვიხილოთ ერთი ამოცანა. ხედავთ თქვენ ნახაზე, წარმოდგენილი არის ABCD კვადრატი. E, F, G და H წერტილები წარმოადგენენ მისი გვერდების შუა წერტილებს. შედეგად მიღებული არის E, F, G, H კვადრატი, რომლის დიაგონალიც თავიდან მოცემული ABCD კვადრატის გვერდის ტოლია. ჩავდოროთ, რომ EF არის 1 სანტიმეტრის ტოლი, მაშინ EFGH კვადრატს ფართობი ექნება 1 კვადრატული სანტიმეტრი. როგორც ნახაზიდან კარგად ხედავთ, ABCD კვადრატის ფართობი ორჯერ დიდია EFGH კვადრატის ფართობზე. ამის დასადგენად საკმარისია დავითვალოთ ეს პატარა მართკუთხა სამკუთხედები, რომლისგანაც შედგება ABCD კვადრატი. მაშინ ეს არის 8 ცალი პატარა მართკუთხა სამკუთხედი, ხოლო EFGH-ში ასეთივე პატარა მართკუთხა სამკუთხედი გვაქვს 4 ცალი, ანუ ფართობი, რა თქმა უნდა, ABCD-ს ორჯერ დიდი აქვს. შესაბამისად, ABCD კვადრატის ფართობი არის 2 კვადრატული სანტიმეტრი და თუ ABCD-ს გვერდს აღვნიშნავთ 10, გამოდის, რომ A კვადრატი 2 ტოლია. ამ შემთხვევაში A წარმოადგენს გვერდი ამ ABCD კვადრატისა არითმეტიკულ კვადრატულ ფესვს 2-დან და ფესვების გამოთვლა შესაძლებელი არის ხშირად კალკულატორის საშუალებით და შესაბამისი სიზუსტით ხდება შედეგის მიღება. თუ კვადრატულ ფესვს 2-დან დავამრგვალებთ, ამ შემთხვევაში მიასედებამდე სიზუსტით ის დაახლოებით 1.41 მიასედის ტოლია. რომ შევაჯამოთ საბოლოოდ კვადრატული ფესვის ცნება, განვიხილოთ საცალკე სიტუაციებად, თუ A არის მეტი ნულზე, ანუ დადებითი რიცხვია, არიცხვიდან არსებობს 2 კვადრატული ფესვი, ერთი, როგორც უკვე აღნიშნეთ, არითმეტიკული კვადრატული ფესვი A-დან დადებითი სიდიდიდან, მეორე მისი მოპირდაპირე მინუსით აღებული არითმეტიკული კვადრატული ფესვი A-დან. თუ A 0-ის ტოლია, ამ შემთხვევაში არითმეტიკული კვადრატული ფესვი A-დან ტოლი არის არითმეტიკული კვადრატული ფესვი 0-დან და შედეგად 0 მიიღება. ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, 1 ფესვი გვაქვს A-დან, ხოლო თუ A უარყოფითი რიცხვია, ანუ ნაკლებია 0-ზე, ამ შემთხვევაში არ არსებობს კვადრატული ფესვი A-დან. განვიხილოთ ერთი პრაქტიკული ამოცანა კვადრატული ფესვის გამოყენებით. ამოცანა 3 შემდეგში მდგომარეობს. თქვათ, კვადრატული ფორმის მიწის ნაკვეთს, რომლის ფართობი არის 625 კვადრატული მეტრი, აქვს ღობე შემოვლებული. შემდეგ ეს ღობე მოხსნეს, 40 მეტრით დაამოკლეს და გამოიყენეს ისევ კვადრატული ფორმის შედარებით მცირე მიწის ნაკვეთის შემოსაღობად. ამოცანა გვეკითხება, რამდენი კვადრატული მეტრია აი ამ მცირე ზომის კვადრატული ფორმის მიწის ნაკვეთის ფართობი. რადგანაც 625 კვადრატული მეტრი იყო თავდაპირველად მოხსენიებული კვადრატის ფორმის მიწის ნაკვეთის ფართობი, მისი გვერდი A 100 აღვნიშნოთ. A კვადრატი მაშინ 625-ის ტოლია, ხოლო გვერდი A წარმოადგენს არითმეტიკულ კვადრატულ ფესვს 625-დან და A ტოლი არის 25 მეტრის. ღობის სიგრძე, რომელიც ამ ნაკვეთს აქვს შემოვლებული, წარმოადგენს ამ კვადრატის პერიმეტრს. პერიმეტრის ფორმულა არის 4 გამრავლებული A-ზე და რადგანაც ჩვენ უკვე გავიგეთ, რომ გვერდი A უდრის 25 მეტრს, გამოვა, რომ პერიმეტრი, ანუ ღობის სიგრძე 100 მეტრი ყოფილა. ამის შემდეგ ამოცანის პირობით მოხდა ღობის სიგრძის 40 მეტრით დამოკლება. შესაბამისად, პერიმეტრი, ანუ მიღებული ღობის სიგრძე არის 100 გამოკლებული 40, ანუ 60 მეტრი და როგორც ვიცით, ამოცანის პირობით ეს ღობე გამოყენებული იქნა ახალი შედარებით მცირე ზომის კვადრატული ფორმის ნაკვეთის შემოსაღობად, რომლის გვერდით აღვნიშნოთ ბეთი, მაშინ 4b გაუტოლდება 60-ს, საიდანაც ადვილად მივიღებთ, რომ b უდრის 15-ს, ანუ მცირე ზომის კვადრატული ფორმის ნაკვეთს გვერდი აქვს 15 მეტრი. ამიტომ მისი ფართობის გასაგებად, რომელიც S2-ით აღვნიშნოთ, b ავიყვანოთ კვადრატში, ანუ 15 ავა კვადრატში და შედეგად მიიღება 225 კვადრატული მეტრი. ახლა განვაგრძოთ საუბარი კუბური ფესვის შესახებ. ამ შემთხვევაშიც, როგორც კვადრატული ფესვის შემთხვევაში, დავიწყეთ თავიდან
ისე მოიყვანოთ ორი მარტივი ამოცანა, რომელიც უფრო კარგად გაგვარკვევს კუბური ფესვის არსში. ამოცანა 4. თქვათ, კუბის წიბოს სიგრძეა აუდრის 5 სანტიმეტრს. იპოვეთ მოცულობა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ კუბის მოცულობა აღინიშნება ვიასოთი და ტოლი არის კუბის წიბოს სიგრძე, ანუ ამ შემთხვევაში აყვანილი კუბში. შესაბამისად, ჩვენს კუბს მოცულობა ექნება ველუდრის 5-ის კუბს, ანუ 125 კუბური სანტიმეტრი. მოიყვანოთ ამოცანა, სადაც პირიქით გვაქვს მოცემული კუბის მოცულობა ველუდრის 27 სანტიმეტრ კუბს და ამ შემთხვევაში გვეკითხებიან წიბოს სიგრძეს. გამოვიყენოთ ეს აღნიშნული ფორმულა, რომ V მოცულობა უდრის A კუბს და A-ს კუბი გავუტოლოთ 27-ს. ამ შემთხვევაში უნდა ჩვენ მოვიფიქროთ რიცხვი, რომელიც კუბში აყვანის შემთხვევაში უტოლდება 27-ს. ძნელი არ არის ამ საკითხის გადაწყვეტა და თქვენ კარგად ხვდებით, რომ A ამ შემთხვევაში შესაძლებელია იყოს 3-ის ტოლი, რადგანაც 3 აყვანილი კუბში გვაძლევს 27-ს. მოცემული არიცხვიდან კუბური ფესვი ეწოდება რიცხვს, რომლის კუბიც 100 ტოლია. ამ შემთხვევაში 27-დან კუბური ფესვი ტოლი არის 3-ის. სიმბოლურად კუბური ფესვი არიცხვიდან აღინიშნება შემდეგნაირად, ისევ რადიკალის ნიშნის გამოყენებით, კუბური ფესვი A-დან. მაგალითად, კუბური ფესვი რიცხვი 8-დან არის 2-ის ტოლი. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ თუ კვადრატული ფესვი მხოლოდ დადებითი რიცხვიდან, ან 0-დან შესაძლებელი იყო ამოგვეღო, კუბური ფესვი შესაძლებელია განვიხილოთ ნებისმიერი რიცხვიდან. შეიძლება კუბური ფესვი განხილული იქნას, ვთქვათ, -8-დან და ეს -2-ის ტოლია, რადგანაც -2 კუბში აყვანის შემთხვევაში გვაძლევს შედეგად -8-ს. -2 შესაძლებელია ჩაიწეროს ასეც, -minus კუბური ფესვი 8-დან. აი ამ ორი ტოლობიდან ჩვენ ვხედავთ, რომ კუბური ფესვი -8 ტოლი არის -minus კუბური ფესვი 8-ისა. აღსანიშნავია ისიც, რომ თუ კვადრატული ფესვი დადებითი არიცხვიდან ამოდიოდა 2 კვადრატული ფესვი ჰქონდა დადებითი არიცხვიდან, კუბური ფესვი ამოდის უკვე ნებისმიერი რიცხვიდან და ის წარმოადგენს ერთადერთ ისეთ რიცხვს, რომლის კუბიც ამ შემთხვევაში 100 ტოლია. სიმბოლურად ფორმულით ეს შეიძლება ასე გამოვხატოთ, რომ კუბური ფესვი A-დან აყვანილი კუბში გვაძლევს 100. გავეცანეთ კვადრატული ფესვის და კუბური ფესვის ცნებებს. გთხოვთ, შეასრულოთ ამ თემაზე ასეთი დავალება. პირველი, გამოთვალეთ კვადრატული ფესვი 6.14-დან, არითმეტიკული კვადრატული ფესვი 4.21-დან, არითმეტიკული კვადრატული ფესვი 0.16-დან და კუბური ფესვი 3.3-დან. მეორე დავალება, დაალაგეთ ზრდის მიხედვით -3 პი -5 ფესვი 5 ფესვი 10 4 ფესვი 9.1-დან და -5 ფესვი 15. მესამე დავალება არის ამოხსენით განტოლებანი კვადრატული ფესვი x+3-დან უდრის 4-ს, x+1 კუბში აყვანილი უდრის 125-ს, x² უდრის -1-ს, x³ უდრის 1-ს, x+2 კუბში უდრის 10-ს და x-3 კვადრატში უდრის 7-ს. გისურვებთ წარმატებებს.